გამარჯობა. მოგესალმებით ყველას. მე ახლა ვიმყოფები ლონდონში, ნელ-ნელა აქაც გათვა და იმედი მაქვს რომ კოლგები დღეს არ დაგვჭირდება და ქარის მიუხედავად იმედია რომ როგორღაც მოვაწყდნენ თქვენამდე ხმას. ახლა მივდივარ შარლოტა კოლინსის გასაცნობად. ლიტერატურის მოყვარულებმა შეიძლება მისი სახელი იციან, რადგან ჩვენთვის საამაყო ნინო ხარატიშვილის რამდენიმე წიგნის თარგმანი გერმანულიდან ინგლისურად სწორედ მას ეკუთვნის. ის საქართველოში არ ყოფილა, თუმცა ის შეყვარებულია ქართულ კულტურაზე, ქართულ სიმღერაზე, საღამოებით თავის მეგობრებთან ერთად ასრულებს ხოლმე ქართულ მრავალხმიანობას და საინტერესოა ერთად გავარკვიოთ, თუ როგორ დაიწყო მისი სიყვარული ჩვენი ქვეყნის მიმართ. წავიდეთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ გამონახეთ დრო და შემხვდით. პირველი კითხვა კი ასეთია. როდის შეიტყვეთ საქართველოს შესახებ პირველად და რამ განაპირობა ინტერესი ამ ქვეყნის მიმართ? მე BBC-ზე ვიწყებდი მუშაობას და სწორედ ამ დროს გავიცანი ნათია აბრამია. რამდენიმე დღეში კი დავინახე ვიღაც ძალიან მომხიბვლელი, მეგობრული ღიმილით ხელს მიკნევს და გულითადად მეკითხება თუ როგორ მიდის ჩემი საქმეები. ჩვენთვის ბრიტანელებისთვის ეს ცოტა უჩვეულოა, მაგრამ ნათიამ თავიდანვე მომხიბვლა თავისი პირდაპირ გახსნილი და ლაღი ხასიათით. მე უკვე გავიგე რომ ის საქართველოსთანაა, სწორედ მან დაამახლოვა ქართულ კულტურასაც. ხოლო შემდეგ მე გავიცანი იმდენი საოცარი ქართველი ქალი, მხატვრები, მომღერლები, ჟურნალისტები, ხოლო ნინოს წიგნის თარგმნისას კი მისი პერსონაჟი ქართველი ქალები. ისეთი ენერგია, ნიჭი, სილამაზე, კეთილშობილება, სიცოცხლე და ძალა მოდის მათგან, შეუძლებელია არ დაინტერესდე საქართველოსი და არ შეგიყვარდეს ისინი. როგორც ვიცი, არასდროს ყოფილხარ საქართველოში. არა, სამწუხაროდ არასდროს ყოფილვარ საქართველოში. ძალიან მინდოდა და ვაპირებდი 2020 წელს, მაგრამ კოვიდის გამო ჩემი გეგმები არ განხორციელდა. ნინო ხარატიშვილზე მომიყევით. საინტერესოა, როგორ შეხვდით მას პირველად და როგორ მოხდა რომ ახლა უკვე მისი წიგნების მთარგმნელი ხართ? მახსოვს ერთკვირიან თარგმნელთა სამუშაოებს ვესწრებოდი ლონდონში. სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული მწერლები აცნობდნენ მკითხველს თავიანთ ნაწარმოებებს და ამ მწერლებს შორის იყო ნინო. სრულიად შემთხვევით მე ნინოს ჯგუფში მოვხვდი. რა თქმა უნდა, ვერ შევიკავე თავი, მივედი მასთან, გავიცანი და ვუთხარი, რომ მე ძალიან ახლო ქართველი მეგობარი მყავდა. ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ. მან მითხრა, რომ პიესის გერმანულიდან ინგლისურად მთარგმნელს ეძებდა და იქიდან დაიწყო ჩვენი ურთიერთობა. შემდეგ უკვე ჰამბურგში შევხვდით, სადაც ნინო მომიყვა თავისი გეგმების შესახებ, რომ უზარმაზარ ამბავს შეეჭიდა. დიდი წიგნის წერა დაიწყო და დეტალურად მიამბო თავისი გეგმების შესახებ. უკვე საღამო იყო, ჩაბნელებულ პარკს მივუყვებოდით და აღფრთოვანებული ემოციურად აწყობდა მომავალ გეგმებს. დავწერამ წიგნს, მერე შენ გადათარგმნი და გვექნება პრეზენტაცია ლონდონშიო და ყველაფერი ზუსტად ისე მოხდა, როგორც ნინო მიწინასწარმეტყველა. და თქვენი ოცნებები სინამდვილედ გადაიქცა? დიახ, ზუსტად. ოცნებები აგვისრულდა. ჩემი მეგობრები მიემგზავრებოდნენ მატარებლით გერმანიაში ზუსტად იმ დროს, როდესაც მერვე სიცოცხლის თარგმანი დაიბეჭდა და აღმოაჩინეს, რომ მატარებელში უმრავლესობა ამ წიგნს კითხულობდა. ამ წიგნის წაკითხვის შემდეგ ყველას უჩნდება სურვილი, რომ საქართველოში იმოგზაუროს. თქვენ აუცილებლად უნდა გაემგზავროთ საქართველოში. დიახ, დიახ, აუცილებლად. როგორც მე ვიცი, თქვენ ძალიან გიყვართ ქართული ტრადიციული მუსიკა და თავადაც მღერით ანსამბლ ჩელასთან ერთად. საინტერესოა, როგორ დაიწყო თქვენი გატაცება ქართული ტრადიციული მუსიკით? ესეც სრულიად შემთხვევით მოხდა. უბრალოდ ყოველთვის მიყვარდა სიმღერა და ვეძებდი შესაფერის გუნდს, რომელშიც გავერთიანდებოდი და სრულიად მოულოდნელად ქართული სიმღერის გუნდს წავაწყდი. რა თქმა უნდა, მაშინვე დავინტერესდი, რადგან ქართველი მეგობარი მყავს და ქართველი მწერლის წიგნის თარგმნაზე მუშაობდი. მივედი და უბრალოდ ჭკუა დავკარგე. პირღი აღუსმენდი არაჩვეულებრივ მრავალხმიანობას. მინდა გავიხსენო სახელი სიმღერის. წინწყარო. წინწყაროს მღეროდნენ. მე ნამდვილად მოვიხიბლე. ეს შეგრძნებაა, როდესაც ფიზიკურად გრძნობ ამ ვიბრაციას სხეულში. ალბათ იცით ანსამბლი იალონის შესახებ, რომელიც ახლა ბრიტანეთს სტუმრობს. მე ვიცი მათი მუსიკა, არაჩვეულებრივი გოგონები არიან. მათი სიმღერა ნამდვილად უმაღლესი რანგია. ქართ
ქართული მრავალხმიანობა იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში შეტანილი უმდიდრესი და უძველესი ტრადიცია. ისევე როგორც საქართველო, ქართული მუსიკა ევროპის და აზიის გზაჯვარედ ენზია, თუმცა მას თავისი დამახასიათებელი უნიკალური მაჩვენებლები აქვს. სწორედ ამ უნიკალური მახასიათებლების გამო მსოფლიო სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა ინტერესის და პროფესიის მქონე ადამიანები იხიბლებიან ქართული მრავალხმიანობით, თავის ცხოვრების ნაწილად აქცევენ, რის გარეშეც ცხოვრება წარმოუდგენლად ეჩვენებათ. ეს არა მარტო ქართული სამეფო გოგონების იალონის სიმღერა და გალობა მინდა მოგასმენინოთ, არამედ გავიცნოთ ის ბრიტანელები, რომლებიც შეყვარებულები არიან საქართველოსა, ქართულ მუსიკაზე და ქართულ კულტურაზე. პირველად ქართული სიმღერა 1997 წელს მოვისმინეთ. შემთხვევით აღმოჩნდით ტაძარში, სადაც ქართულად გალობდნენ. ედიშერ გარაყანიძე იყო იქ. უცებ ტაძარი აივსო ხალხი და ყველა შემოგთავაზეს მათთან ერთად გვეცადა სიმღერა. ცდარი ნოტი არ არსებობს, მთავარია სცადოთ და გაერთიანდეთ ამ ერთიან სიმღერაში. და მას მერე ჩვენი ცხოვრების ნაწილი გახდა ქართული მრავალხმიანობა. დაკავშირებული ხმები, რომლებიც საოცრად შეწყობილად და ჯადოსნურად ჟღერს, ერთად ნამდვილად გაჯადოვებს. ქართულმა სიმღერამ დაგვაკავშირა სრულიად უცხო ადამიანები ინგლისში, რომლებიც ახლა ერთი ოჯახი ვითვართ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ინგრედიენტი ამ ყველაფერში. ჩვენთვის პატივია, როდესაც მასპინძლობთ სხვადასხვა საოცარ ანსამბლს. გუშინ ნამდვილად დაუვიწყარი კონცერტი ჰქონდა იალონს. მადლობას ვუხდი გოგოებს ამ სიამოვნებისთვის, რომელიც მსმენელებს მოგვანიჭა. შეგრძნება გვაქვს, რომ ერთად სიმღერა ძალიან მნიშვნელოვანია. თითქოს ამარეულ დროში ქართული სიმღერა ერთადერთი საშუალებაა სამყაროში მშვიდობის გასავრცელებლად. მომიყევით, რატომ გახდა ქართული სიმღერა თქვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი? როდესაც ქართულ სიმღერებს მღერი კამერტონივით ვგრძნობ თავს, თითქოს მთელი ჩემი სხეული ვიბრირებს, სული და გონება ერთიანდება. საოცარი შეგრძნებაა. ამის გარეშე ცხოვრება ვეღარ წარმომიდგენია. ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცალე ჩვენთვის. ვიცი, რომ დატვირთული გრაფიკი გაქვთ, ძალიან ბევრი კონცერტი გქონდათ, რაც ჩამოხვიდით ბრიტანეთში და მოდი დავიწყოთ იმით, რომ მაყურებელს გავაცნოთ თქვენი გუნდი. ვიცი, რომ ბევრი მაიცის და ბევრი სიამოვნებით გისმენთ, მაგრამ მაინც. ჩვენი ისტორია იწყება 14 წლის წინ, როცა კონსერვატორიის სტუდენტებმა გადავწყვიტეთ ქართული ტრადიციული მუსიკა უფრო ღრმად შეგვესწავლა და საბედნიეროდ შევხვდით ისეთი ადამიანები ერთმანეთს, ვისაც ძალიან გვინდოდა ეს საქმე გვეკეთებინა დღედაღამ. და მერე და მერე შემოგვემატნენ გოგონები, შემდეგ ახალი თაობა და დღეს უკვე სხვადასხვა ქვეყნებში გვიწევს ჩვენი კულტურის ელჩებად მოგზაურობა. ჩვენი ტური ძალიან ემოციური გამოვიდა, რადგან ბრიტანეთში უკვე 25 წლის ისტორია აქვს ქართულ მუსიკას. ეს არის ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავი, როდესაც თვითონ ბრიტანელები ქმნიან თავიანთი სურვილით ქართული სიმღერის ანსამბლებს, იკრიბებიან ინტენსიურად, მართავენ კონცერტებს, პოპულარიზაციას უწევენ და ამითი ცხოვრობენ. რაც ეხება იმას, როგორ სწავლობენ ქართულ მუსიკას ყველა საშუალებით, ეს იქნება ონლაინ თუ ძველი ჩანაწერი თუ ნოტების დახმარებით, აუცილებლად სიტყვების თარგმანი და პრონონსი და იმდენად ღრმად ეძიებიან ხოლმე, რომ ბევრმა იცის უკვე მეგრულით, სვანურით და ზოგჯერ ჩვენ არ ვიცით შეიძლება. და ცხადია, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტიპის ტურები, როდესაც მათ ცოცხლად შეუძლიათ ქართველი მუსიკოსებისგან, შემსრულებლებისგან ისწავლონ უშუალოდ. ხამე მიმართები ლონდონის ერთ-ერთ ძალიან ცნობილ და პრესტიჟულ საკონცერტო დარბაზისკენ, სადაც გამართება ჩემთვის ძალიან საყვარელი ქართული გოგონების ანსამბლი იალონის კონცერტი. ეს ძალიან საამაყო ამბავია, რადგან იალონი გახსნის ლონდონის საერთაშორისო ფოლკლორის ფესტივალს.
გოგოებო, ვიცი რომ ძალიან დატვირთული გრაფიკი გაქვთ ორი კვირის განმავლობაში. ძალიან ბევრი კონცერტი გქონდათ. მომიყევით როგორია თქვენი ემოციები, შთაბეჭდილებები და რა დაგიტოვათ ამ დღეებმა, განსაკუთრებულად რა დაგამახსოვრდათ? Რა სხვადასხვა ქალაქს ჩავატარეთ ჩვენ კონცერტები, ასევე ვორკშოპები, გავაცანით ჩვენ კულტურა, შევასწავლეთ ჩვენი ქართული ფოლკლორი, სიმღერები, რითიც აღფრთოვანებულები იყვნენ და ასევე ბევრი სიმღერა მათ უკვე იცოდნენ და ეს იყო ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო. ასევე გავიგეთ, რომ იქნება ახალ-ახალი ჯგუფები ქართული სიმღერის სიყვარულით იქნება და სწავლობენ, ისინი დაეცნობიან და ძალიან სავსეები ბრუნდებით ჩვენ ქვეყანაში. გოგოებო, ვერ გაგიშვებთ სიმღერის გარეშე, ძალიან გთხოვთ ერთ სიმღერას გვიწერეთ ჩვენ. Мова моиси, мова шени, адмисоке. Мой даше спера плавинепска, шен сурне. საინტერესო ადამიანებთან მქონდა ამ დღეების განმავლობაში შეხვედრა და იმ ადამიანებთან, რომლებიც შეყვარებულები არიან ქართულ კულტურაზე, ქართულ სიმღერაზე და თავის ცხოვრების ნაწილად აქციეს ეს ყველაფერი. და რაც ყველაზე მთავარი მივხვდი და გავიაზრი არის ის, რომ ქართული სიმღერა აქ ბრიტანეთშიც კი აერთიანებს ადამიანებს, იმ ადამიანებს, რომლებსაც საერთო საერთოდ არაფერი არ ქონიათ. სიმღერა, ქართული სიმღერა გახდა ის, რამაც გახადა ისინი ერთიანები და ძალიან მიხარია, რომ მეც შევიგრძენი ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. გემშვიდობებით ყველას. მალე შევხვდებით.